მამაკაცებს. ეს ქალი მუდამ ბედნიერი როგორაა. შემთხვევით გაგონილი კითხვა ჩემს შესახებ. ფეხაკრეფიციარული ვერ ვისწავლე. სამაგიეროდ სულაკრეფილი დავდივარ. ტანაკრეფილიც. არ მკითხოთ როგორო, მაინც ვერ გაიგებთ. უპასუხოდ დარჩენილი კითხვები კი ყველაზე მეტად მეწოდებია. ნუ მკითხავთ რატომ დავდივარ ხიმილით, ან განზე გაწეული ხელებით. არც ის მკითხოთ შემიძლია თუ არა თავის გაწირვა სიყვარულისთვის. ეს იგივეა გაიძულოთ გაიგოთ, რატომ შეუყვარდა ასე გაგიჟები და ისე დორა დუნკანს მასზე 18 წლით უმცროსი ესენინი. თქვენ ვერასოდეს მიხვდებით, რატომ მოიკლა თავი ანა კარენინამ, ან რად გადავარდა მდინარეში ორსული შანა. თქვენთვის მანონ ლესკოც მეძავეა და თაბნება კარმენიც. თქვენ ვერ მოუძებნით ახსნას შანელის უკიდეგანოს სითამამეს და ვერც პიაფის უსაზღვრო სევდას, რადგან როგორც ჩანს, მხოლოდ ქალებს შეგვიძლია გვიყვარდეს ისე, რომ ჩვენი ყველა ქცევით ვამართლებდეს სიტყვას თავ დავიწყებ. თქვენ რას გაიგებთ, რატომ მოიკლა კარენინამ ლამაზი თავი? და რა გასაკვირია გიკვირდეთ, რატომ დავდივარ მუდამ გაღიმებული და რატომ მაქვს განზე გაწეული ხელები თითქოს გასაფრენად ვემზადებოდი. მე ქალს, რომელმაც თოკიდან ჩამოვხსენი საკუთარი სიყვარული და დღემდე ის თოკი ვერ გადავჭერი. შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ სიყვარული სიკვდილივით ძლიერია და უფრო მეტადაც.